მოგეხსენებათ, რომ რუბრიკა ფეიკ ნიუსი შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე ეთერში უფრო ხშირად გავარათ, მაქსიმალურად დავიცვათ ჩვენი მოქალაქეები ყალბი ინფორმაციისგან. ბუნებრივია დღევანდელი სასაუბრო კვლავ კორონავირუსი იქნება, რადგან სოციალურ ქსელებში თუ სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოების მიერ არაერთი ცრუ და გადაუმოწმებელი ინფორმაცია ვრცელდება, რომელსაც საზოგადოების დიდი ნაწილი იჭერებს. ქვეყანაში არსებული მდგომარეობით ძალიან ბევრი ადამიანი სამწუხაროდ ბოროტად სარგებლობს და ისედაც რთულ სიტუაციაში მყოფი საზოგადოების განწყობას ყალბი ინფორმაციის გავრცელებით კიდევ უფრო მეტად ამძიმებს. რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში ალბათ თქვენს მიიღეთ ხმოვანი შეტყობინება, სადაც ერთ-ერთი მამაკაცი საუბრობს, რომ თითქოს ის პრემიერ-მინისტრს შეხვდა და მცდარი პროგნოზებით ხალხის დაპანიკებას ცდილობს. შეგვიძლია მოვისმინოთ მცირე ფრაგმენტი ამ აუდიო ჩანაწერიდან, რათა უფრო გასაგები გახდეს, თუ რა შეტყობინებაზეა საუბარი. გაუმარჯოს. ეხლა რატო გწერ ამას, იცი? პრემიერთან ვიყავით რა შეხვედრაზე და ვერ არის კაი მდგომარეობა რა. აი ხო მე ჩემი ოჯახი საგურამოში გადმოვიყვანე და ფაქტიურად გავიხიზნეთ რა. საჭმელები ვიყიდე, რომ კაუჩი ქუჩაში არ უნდა ვიაროთ რა, არავინ რა. არ დიდებმა, არ პატარებმა ჩახუტება, გადაკოცნა, მისამნება რაღაცეები. მოკლედ ძალიან უნდა შევზღუდოთ. ინფორმაცია, რომ ყალბია და სიმართლესთან არანაირი კავშირი არ აქვს, დაგვიდასტურეს მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახურში. ნინო წივწივაძის თქმით, აუდიო ჩანაწერი ფეიკ ნიუსია და მოქალაქეებს ურჩევს, რომ სწორი ინფორმაციისთვის მთავრობის მიერ შექმნილი ვებგვერდი stop.gov.gr გამოიყენონ. მისივე თქმით, ამ საქმით უკვე დაინტერესდა სამართალ დამცავი უწყებაც. ცრუ და პანიკის შემცველი შეტყობინებები მთავრობისა და ჯანდაცვის სამინისტროს სახელით. ამბავი, რომელზეც რამდენიმე დღის წინ გიამბეთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის დეპარტამენტმა ოპერატიული სამძებრო და საგამომძიებო ღონისძიებები ჩაატარა. დადგინდა, რომ შეტყობინებების გაგზავნა განხორციელდა კომპანიების, SMS ოფისისა და MS ჯგუფის სერვისების მეშვეობით. აღნიშნულ კომპანიებში სასამართლოს განჩინების საფუძველზე ჩატარდა ჩხრეკა, რომლის შედეგადაც ნივთმტკიცება დამოღებულია კომპიუტერული ტექნიკა, მობილური ტელეფონები და ინფორმაციის შემცველი სხვადასხვა ელექტრომოწყობილობა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით გამოძიება ყალბი SMS-ების გამოჩენის დღიდან საბოტაჟის ფაქტზე დაიწყო, რაც 2-დან 4 წლამდე თავისუფლების ვადით აღკვეთას ითვალისწინებს. დეზინფორმაციული შინაარსის მქონე შეტყობინებების საქართველოს მოსახლეობაში გაგზავნის პრევენციის მიზნით ინტენსიურ რეჟიმში გატარდა ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებები. ამ ეტაპისათვის საქმეზე გამოკითხულია ათეულობით მოწმე და მიმდინარეობს ცრუ შეტყობინების გავრცელებაში მონაწილე სხვა პირთა დადგენა ბათთან შემდგომი საგამოძიებო მოქმედების ჩატარების მიზნით. საბოტაჟის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 318 მუხლის პირველი ნაწილით გამოძიებას აწარმოებს სახელმწიფო უსაფრთხოების დეპარტამენტი. იგეგმება ბაკურიანის მთლიანად საკარანტინო ზონად გამოცხადება, რომელსაც პოლიცია დაიცავს. ელოდებიან 3000-მდე ადამიანს. ეს ინფორმაცია თავდაპირველად სოციალურ ქსელში გავრცელდა, მოგვიანებით კი საინფორმაციო სააგენტოების ვებგვერდებზეც აღმოჩნდა, თუმცა მალევე გაქრა, რადგან ტყუილი აღმოჩნდა. ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიაში ამბობენ, რომ ისევე როგორც ქვეყნის სხვა ქალაქში, ამ ეტაპზე დაბა ბაკურიანის სამსასტუმროშიც მოეწყო საკარანტინო ზონა, თუმცა მისი მთლიანად საკარანტინო ზონად გადაქცევა ტყუილია. ინფორმაციას არადასტურებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კახარია. აღნიშნული ინფორმაცია არის არასწორია და შეესაბამება სიმართლეს, ეს სრული ინფორმაცია არის, რაც გავრცელებულია ინტერნეტ-სივრცეში და სააგენტოებში. როგორც სხვა ქალაქებში, მსგავსად დაბა ბაკურიანში, სამსასტუმროში მოეწყო საკარანტინო ზონა. ამ ეტაპზე დღევანდელი მდგომარეობით ერთ-ერთი ინფორმაცია არ ყოფილა, არც საუბარი არ ყოფილა და ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ იგეგმება. რუსეთის ქალაქებში 800-მდე ვებხვი და ლომი გამოუშვეს, რომ ხალხი სახლიდან არ გამოვიდეს. ამ სათაურით ფოტო არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, როგორც სოციალურ ქსელში, ისე საინფორმაციო სააგენტოების მიერ გავრცელდა. ამბავი ბევრმა დაიჯერა, თუმცა ის ტყუილია, რადგან ფოტო 2016 წელს არის გადაღებული და მას რუსეთთან არანაირი კავშირი არ აქვს. ვირუსულად გავრცელებული ფოტო 4 წლის წინ სამხრეთ აფრიკაშია გადაღებული, უცხოური სანდო საინფორმაციო სააგენტოების ცნობით, ერთ-ერთი ფილმის სცენის გადაღებისას მტაცებელი ქუჩაში დასეირნობდა და სავარაუდოდ ფოტოც სწორედ ამ დროს არის გადაღებული.
ასეთი იყო უახლესი დღეების ყალბი ახალი ამბები, რომლებიც საზოგადოების დიდმა ნაწილმა დაიჯერა. მე დღეს ამით გემშვიდობებით, მშვიდობიან დღეს გისურვებთ. უღრმესი მადლობა უჩა, დიდი მადლობა რომ გაგვარკვია და აი ეს უნდა მეთქვა ზუსტად, რომ არამხოლოდ უბრალოდ სოციალური ქსელის უბრალო მომხმარებლები, არამედ სხვადასხვა აკაუნტები გახსნილია როგორც საინფორმაციო სააგენტოები, იმიტომ რომ ნობა იყოს თითქოს მეტი და ისინი ნამდვილად სარგებლობენ ამ სამწუხარო შემთხვევით, რასაც ქვიებს კორონავირუსი მთელ ჩვენ მსოფლიოში და მე კიდევ ერთხელ მინდა მართლა ვთხოვო ყველას, რომ ესეც სამოქალაქო პასუხისმგებლობის ნაწილია, არამხოლოდ გარეს გასვლა და თავშეყრა, რომ სოციალურ ქსელში ამ ისედაც დაძაბულ მდგომარეობაში ადამიანის ნერვებზე ნუ იმოქმედებთ თქვენი რეიტინგის ხარჯზე. ძალიან გთხოვთ, მადლობა უჩას. ლისტის ბაზაზე ასვლა და ლისტის ბაზაზე შეკრება, ელიტარული შეკრება, ეს კიდე ცალკე მიმართულება.